ქართული ოცნების აქციების პარალელურად ხელისუფლება პოლიტიკურ მოწინააღმდეგეებზე ზეწოლას აძლიერებს. შემოშფოთებელი ინფორმაცია ძირითადად რეგიონებიდან მოდის. თავისუფლი ქართული ოცნების წევრები ხელისუფლების წინააღმდეგ თავდასხმისა და კონტრშეტევის სტრატეგიაზე საუბრობენ. ტერმინის ავტორი თეა წულუკიანი მადრისაში. შეიძლება მინდა იმ ამბით დავიწყო, რომელიც პირველ ნაწილში ქონდა, ეს ადამიანი გაქცეულია და პოლიცია მას თქვენთან კავშირს ედავება. ოჯახის წევრები თავს უსაფრთხოდ არ გრძნობენ. რა შეიძლება გაკეთდეს? რადგან თავდასხმაზე და კონჩეტევაზე საუბრობთ. მოგესალმებით. ეს ტრაგედია, რომელიც დატრიალდა კურტანიძეების ოჯახის თავს, კიდევ ერთხელ მოწმობს, რომ ხელისუფლება უკვე საკუთარ რიგებში მყოფ ადამიანებს და კერძოდ საჯარო მოხელეებს უკვე აღარ ინდობს, ვისაც შეამჩნევს, რომ აქვს განსხვავებული აზრი. აქ უბრალოდ განსხვავებულ აზრზეა საუბარი, თუ მას მართლაც მოქონდა რაღაც გარკვეული ინფორმაცია ქართულ ოცნებაში ჩანაწერი. ეს რა თქმა უნდა არის აბსურდი, რომ კურტანიძეს ჰქონდა ვითომ სესიეშვილთან კავშირი, რომ რაღაც ფულზე იყო საუბარი, ჭელიძის გავლით. ეს არის აბსურდი. თვითონ ისტორია ჰგავს ხელისუფლების მიერ შეთითხმილს და დაემთხვა, რაც არ უნდა ეს გასაკვირი იყოს, მაინდამაინც იმ დღეს, როდესაც ჩვენ ჰქონდა გურიაში მართლაც რომ გრანდიოზული აქცია. იყო მოსაზრება, რომ ხელისუფლებამ ეს გააკეთა ამ აქციის მნიშვნელობის გადასაფარად, თქოს ეს შეთქმულების. მაგრამ ამ ამბავმა, რა თქმა უნდა, ეს აქციის თვითონ დადებითი, როგორც დადებითი მოვლენა და მასშტაბურობა ვერ გადაფარა ვერანაირად, მაგრამ ის ფაქტი, რომ ჩვენ ვისმენით ახლა ღია ეთერში ბატონი კურტანიძის მამის ინტერვიუს, რა თქმა უნდა, ეს არის არამხოლოდ ერთი ოჯახის და ერთი საჯარო მოხელის ტრაგედია, არამედ ქვეყნის ტრაგედია, ის რასაც ჩვენ დიდი ხანია ვამბობთ და ამის კარგი გამოხატულება არის სწორედ ეს ამბავი და ვამბობთ იმას, რომ პოლიცია მთლიანად არის პოლიტიზირებული, როგორც კი იმ ხაზზე სიარულს შეწყვეტს პოლიციელი, მას ხდიან სამაგალითო მსხვერპლად იმისთვის, რომ აჩვენონ, რომ სხვა არ გაბედოს მსგავსი. დიახ, რეალურად, როდესაც უყურებ ვითარებას, არის ორი ბანაკი, მოდი ესე ვთქვათ. ტერმინებზე არ ვიდავთ, მაგრამ ორ ბანაკად არის გაყოფილი პრინციპში, თქვათ, ქვეყანა, შეიძლება ასე ითქვას. არის იქ მესამე ძალის წარმომადგენლები, მაგრამ ამ შემთხვევაში ორი ძირითადი დაპირისპირებული ძალა. და ეს მართლაც ემგვანება თანდათან რაღაც, ნუ, ომს, მოდი ესე დავთქვათ, ესე ტერმინი დავთქვათ. შეგიძლიათ დარწმუნებით ვთქვათ, რომ ნამდვილად ქართული ოცნება არ ცდილობს, ესე ვთქვათ, მოწინააღმდეგეებს ბანკისგან რაღაც ინფორმაციის გამოტანას. ეს ხო ძალიან მნიშვნელოვანია საბრძოლო მოქმედებებში, იცოდე რა ხდება მოწინააღმდეგე ბანკში. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია იცოდე რა ხდება მოწინააღმდეგე ბანკში, ამიტომაც ამ პრინციპის ერთგული, მაგრამ ჩვენ ამის საშუალებები არ აქვს, რომ ჩვენ ვაკონტროლოთ რა ხდება მოწინააღმდეგე ბანკში. ზუსტად ამიტომ შესაძლოა არ არის აზრის მოკლებული, რომ ვთქვათ, ქართული ოცნება ცდილობს იპოვოს თავისი საყრდენი, ვთქვათ, მოწინააღმდეგის ბანკში, ისევე როგორც ამობენ, რომ ნაციონალურ მოძრაობასაც ყავს ქართული ოცნების რიგებში თავისი ადამიანები, იგივე კურტაინძე პირდაპირ ამბობს, რომ მისი წერი, მის წერილში ამბობს, რომ ეს ინფორმაცია, რომელიც, ვთქვათ, პოლიციაში მივიდა, უნდა იყოს გამოსული ძალიან ახლო წრიდან, ქართული ოცნების ლიდერის ახლო წრიდან. ამ წერილის ასლი მეც მაქვს და წავიკითხე. ეს პიონური თამაშებია. გასაგებია. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია იცოდე რა ხდება მტრის ბანკში, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ქართული ოცნებას ამის მატერიალური საშუალებები არ აქვს, ფინანსები არ არის მხოლოდ საკმარისი იმისთვის, რომ შეძლო გაიგო რა ხდება მტრის ბანკში, ამისთვის საჭიროა სპეციალური აღჭურვილობა, ჩვენ ამის შესაძლებლობა მატერიალური არ გვაქვს და ის მატერიალური საშუალებაზე როცა საუბრობთ, ეხა ბიზნესმენიშვილის ფაქტორი. არა, მატერიალურში მხოლოდ ფული არის გულისხმობა და ფინანსები, მატერიალურია ყველაფერი ის, რაც განსხეულებულია ნიშნებში. შემოტანით ვერ შემოიტანს თავისთავად. რა თქმა უნდა, თქვენ იცით, რომ როდესაც ვთქვათ აქციისთვის თბილისში დაგეგმილი აქციისთვის გსურდა მონიტორების შემოტანა, ისინი დატყვევებული იქნნენ საზღვარზე. ელემენტარულად ესეც კი კონტროლდება, თუ რა შემოქვს ქართულ ოცნებას. ამიტომ ჩვენ ამ ფიზიკურად რომ წარმოვიდგინოთ, ამას ვერ შეძლებს. თუმცა აქ საუბარია იმაზე, რომ ადამიანი ესწრება თათფირს და არ ვიცი, თქვა ტელეფონზე დიქტოფონის საშუალებით იწერს. ჩვენ ყველაფერი შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, მაგრამ მე აქ იმისთვის მოვედი, რომ თქვა რა არის რეალობა კოალიციის გადასახედიდან, რომ ეს არის შეთი
სითხნილი ამბავი, თვითონ ტრაგედია დავარქვი მე ამას და შემთხვევითი არ არის, იმიტომ რომ მე დღეს შევხვდი კურტანიძის მშობლებს და ჩემზე წარუშლელი შთაბეჭდილება მოახდინა, როგორც მამამ, მაგრამ განსაკუთრებით მაინც ვიტყვი მისმა დედამ, რომელიც შეესწრო როგორ გამოსტაცეს საკუთარ ძალს შვილიშვილი, ეს არის მათი ერთადერთი შვილი, რომელიც ემსახურებოდა პოლიციას და შესაბამისად ემსახურებოდა სააკაშვილს კი არა, სამშობლოს. არ უნდა დაგვავიწყდეს არავის, რომ პოლიციელები ემსახურებიან ქვეყანას. სააკაშვილს ეს ავიწყდება და პოლიტიზირებული აქვს მთელი საჯარო სამსახური და მათ შორის პოლიციაც. და სანიმუშო მაგალითად აქციეს ეს კურტანიძე იმისთვის, რომ სხვა პოლიციელებს მისცენ სიგნალი, რომ არ გაბედოთ და რაიმე ტიპის სხვა აქტივობა არ დაიწყოთ, მოქალაქეობრივ აქტივობას გულისხმობ, რომ საჯარო მოხელე იმისთვის არის, ადამიანია საჯარო მოხელეც, ავიწყდებათ ნაციონალებს ეს ხშირად და მას შეიძლება ჰქონდეს განსხვავებული აზრი. ის არ არის პოლიტიკაში ჩართული პირი დემოკრატიულ ქვეყნებში, ის ემსახურება სახელმწიფოს და სამშობლოს და შეიძლება მოსწონდეს ან ერთი ან მეორე პოლიტიკური ძალა. რაც შეეხება სესიაშვილს, სესიაშვილმა განცხადება გააკეთა აბსოლუტურად გულწრფელი და ღია და მან თქვა, რომ დიახ, ზაზაჭელიძე არის მისი მეგობარი, ის ამას არ მალავს და სხვათა შორის მათ თქვა, რომ მზად არის, რომ იქნეს სამართალდამცავი ორგანოების მიერ დაკითხული. გასაოცარია, მაგრამ მისი ეს მზაობა არ მიიღო. ზაზაჭელიძის აღიარებითი ჩვენების მიუხედავად, ირაკლი სესიაშვილი ჯერ არ დაუბარებიათ მოწმის სტატუსითაც კი. ეს ძალიან გასაკვირია, იმიტომ რომ ჯერ ერთი ზაზაჭელიძე პირდაპირ ადებს სესიაშვილს ხელს და სესიაშვილი საპასუხოდ ამბობს, რომ კი ბატონო, ზაზაჭელიძე ჩემი მეგობარია, თუმცა აბსურდია ის, რასაც ზაზაჭელიძე და კურტანიძე ამბობენ და მე მზადვარ, რომ დამკითხონ, მაგრამ რატომღაც არ იჩენენ ინტერესს მისი ამ მზაობისადმი, რაც უკვე ბადებს, რომ მათ არაინტერესებს სიმართლე. თეა, დაიწყო ზეწოლი ჟურნალისტებზე. შემდეგ გადავიდა, თქვა, ქართული ოცნების წარმომადგენლებზე რეგიონებში. გვახსოვს ყველას ის ისტორია, როგორ არაძლებდნენ საშუალებას, თქვა, ოცნებას ეკირავებინა საოფისე ფართები, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. შემდეგ გადავიდა პედაგოგებზე. უკვე ოფიციალურად დადასტურებულია, თქვა, არის კვლევები, რომლებიც დადასტურებს, რომ წინათოში 10 ადამიანი გაუშვეს სამსახურიდან ამასთან დაკავშირებით და მივიდა პოლიციამდეც კი. პოლიციამდე, რომელიც ნუ ლოიალურია ყოველ შემთხვევაში ამ ხელისუფლების მიმართ, მოდი ესე ვთქვა. რა პროცესი მიდის? თანდათან უფრო და უფრო მიდის მოჭერის პროცესი როგორც. იცით რა, მე ცოტა სხვანაირად ვიტყოდი. კურტანიძის საქმე და კიდევ ბევრი სხვა ნიუანსები აჩვენებს. კურტანიძის საქმე არის ტრაგედია, მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, მაგრამ ამის გარშემო არის პატარ-პატარა ნიუანსები სხვა, რომელიც აჩვენებს, რომ პოლიცია სწორედაც რომ იმის საწინააღმდეგოდ, რაც ხანდახან გგონია ხოლმე, ამ პოლიტიკურ ხელისუფლებას კი არ ემსახურება, ის ემსახურება სახელმწიფოს. მათ ეს მერაბიშვილისგან და სააკაშვილისგან განსხვავებით კარგად აქვთ გათავისებული. უბრალოდ ისინი მოქცეული არიან პოლიტიკურ მარწუხებში და ხშირად გასაქანი არ აქვთ და მე არ მგონია, რომ ისინი ამ სიტუაციაში კომფორტულად გრძნობენ თავს. კურტანიძის საქმე ცალსახად აჩვენებს, რომ თვითონ საჯარო სამსახურში და მათ შორის პოლიციაში პრაქტიკულად რღვევაა დაწყებული. რღვევაში გულისხმობ პოლიტიკური ნიშნით, ასე ვთქვათ, განსხვავებული, მე რბილ სიტყვებს ვიყენებ, განზრახ, რომ რაღაცა კიდე უფრო დავამძიმო შექმნილი სიტუაცია, რომ განსხვავებული აზრი უკვე მიჩქმალული კი არ არის საჯარო სამსახურში, არამედ აშკარად ჩანს და ამით აღელვებული თუ აღშფოთებული ხელისუფლება ცდილობს ამ აზრის ჩახშობა. თუმცა მოდით ნახოთ, იგივე რაღაცნაირად კურტანიძის საქმეს განვიხილავთ ამ შემთხვევაში. მე ვფიქრობ, რომ ეს საჩვენებელი საქმე შეიძლება იქცეს მისი მშობლები, მისი ცოლშვილი, რომლებიც ну არ გწნობენ თავს უსაფრთხო და არ არის გასაკვირი. თუ იმის ნახევარი მაინც რა წერილში წერია. სიმართლეა და ჩვენ არ აქვს უფლება არვენდოთ ადამიანს, რომელიც აქ არ არის. წარმოიდგინეთ მათი ფსიქოლოგიური მდგომარეობა. იქ არის საუბარი იმაზე, რომ გავაოპატიურებ ჩვენ წინახეულის შვილს, შენ თვალწინ. წარმოუდგენელი ფრაზა, უბრალოდ. ჭკუაყოფილი ადამიანი ესეთ ფანტაზიას ვერ მოიფიქრებს. თავისით ამას ვერ მოიფიქრებ და ამ რა მექანიზმები არსებობს, რომ ესეთი ხალხი იყოს დაცული იმ ზეწოლისგან, რაც მათ შესაძლოა განხორციელდეს. აი თქვენ საუბრობდით თქო თავდაცვის
და კონტრშეტევის, ხო? ჯერ თავდაცვაზე ვისაუბრეთ, კონტრშეტევაზე მერე გადავა. იცით რა, კურტანიძე არ არის, როდესაც მე თავდაცვაზე ვსაუბრობდი, ვსაუბრობდი კოალიციის მისი მხარდამჭერების წევრების ამომრჩევლების დაცვის მექანიზმებზე. კურტანიძე აქ არის საუბარი ჩვეულებრივ ლეგიტიმ მოქალაქეების დაცვაზე. მე არ გულისხმობ, ხა პარტიის წევრი, პარტიის წევრია და გასაგებია. უბრალოდ ადამიანები, რომლებიც კაც ისჯებიან იმის გამო რომ სიმპათიას გამოხატავენ თქვენს მიმართ. მოგახსენებთ. კურტანიძე ჩვენთან როგორც დღეს გადამოწმდა კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ ქართული ოცნება იმდან მრავალრიცხოვანი კოალიციათი იქცა რომ ხანდახან ხდება ხოლმე ესეთი სამწუხარო შემთხვევები რომ სიების გადამოწმებაც კი უკვე დიდი პრობლემაა ხოლმე, რაც არ უნდა ეს ეწყინოს ხელისუფლებას, ეს ასია იმდენად მრავალრიცხოვანია ეს წევრთა სია. გადამოწმდა და დღეს თქვა ჩვენმა სპიკერმა კოალიციის გადამოწმებული ინფორმაციის თანახმად, რომ კურტანიძე არ იყო ჩვენი წევრი. ეს რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ როდესაც წევრი ირიცხება ან არის მხარდამჭერი, დღესაც რაიონს არ დავასახელებ, ხვალგავრცელდება მნიშვნელოვანი ინფორმაცია, ჩამოსული იყო ერთ-ერთი ჩვენი საყრდენი ერთ-ერთ რაიონში, რომელმაც თქვა, რომ აი ეს და ეს მუქარაა და ჩვენ ავამუშავებთ თავდაცვის მექანიზმი. წევრი როდესაც არის, მას კომუნიკაციის უფრო მარტივი საშუალება აქვს კოალიციასთან და შესაბამისად კოალიციას რეაგირების უკეთესი შესაძლებლობა ეძლევა დროულად. კურტანიძის შემთხვევაში სამწუხაროდ ეს ვერ ამუშავდა, იმიტომ რომ მან წერილი დატოვა შინ და გაუჩინარდა. ხა გაუჩინარდა, შეიძლება მართლაც დაკავებული იყოს და მე მართლაც მინდა გავაფრთხილო ხელისუფლება, რომ თუ კურტანიძე არის დაკავებული და მის წინააღმდე ხორციელდება ან ფიზიკური ან ფსიქოლოგიური ზემოქმედება, ეს რა თქმა უნდა მათი უკვე დასასრულის ბოლო იქნება, იმიტომ რომ არ შეიძლება საკუთარ საჯარო მოხელეს, რომელიც სახელმწიფო სამსახურში დგამდნენ წელი, გაუსწორდე სასტიკად, იმიტომ რომ მან ხმა აღიმაღლა ერთ დღეს ის წერილ სწორედ ამით იწყებს, რომ მე დიდხანს არ მეგონა რომ ეს ხდებოდა და სანამ არ დავიჯერე რომ ეს ხდება, ვიყავი ჩუმად და ეხლა ხმას ვიღებ. ხმის ამოღებისთვის ჯიან ალბათ მას პირველ რიგში და შემდეგ უკვე ამაზე შეთითხნეს ისტორია, რომ მივიდნენ როგორღაც კოალიციასთან, სესიაშულთან და შემდეგ ალბათ სესიაშულის გავლით უკვე ლიდერებთან. ამიტომაც ვერ მოხდა დროულად რეაგირება, რაც დასანანია. მშობლები მხოლოდ დღეს მოვიდნენ კოალიციაში და წერილიც მოიტანეს და რაღაც გასაუბრებაც მოხდა იმასთან დაკავშირებით, თუ რა უნდა მოხდეს. მე მინდა ხელისუფლებას მოვთხოვო თქვენი ეთერით, რომ ამ წერილის დედანი არის მოსაძიებელი, როგორც მე კურტანიძის დედა მითხრა ოჯახში შეჭრისას, როდესაც რძალს აკავებდნენ. ეს წერილი თავად დედანი, თავად სამართალდამცავმა ორგანოებმა ამოიღეს, სამართლებრივი ტერმინია, გაიტაცეს, მე ვიტყოდი. ეს დედანი მათ ხელშია, ამიტომ ეს დედანი უნდა გამოჩდეს, იქნეს შესწავლილი, ექსპერტიზა ჩატარდეს, არის თუ არა ეს ნამდვილად კურტანიძის წერილი. ამ ეტაპზე მე არ მაქვს საწინააღმდეგო მტკიცებულება, ამიტომ ჩვენ შეგვიძლია დავუშვათ, რომ ეს ნამდვილად კურტანიძის წერილია. მოძებნილი იქნეს, სად არის კურტანიძე და უცნობყოფილი იქნეს მისი უსაფრთხოება და რაც მთავარია სესიაშვილის დაკითხვას რომ თავი დავანებოთ, გეგე ჭკორი არის დასაკითხი, რომელსაც კურტანიძე თავის წერილში შეტანა. ალბათ ადვილია გაარკვიო, იყო თუ არა გეგე ჭკორი იმ პერიოდში, მაგალითად ყარიაში, ხო? ეს თანამდებობის პირების მოძრაობა ალბათ რაღაც უნდა არის. რა თქმა უნდა, საერთოდ იმ ქვეყანაში, სადაც სამართალი მეფობს და სამართლის უზენაესობა არის წესი, დემოკრატიული საზოგადოება სადაც არის, როდესაც ჩნდება მტკიცებულების საწყისი, ქვია ამას. ეს არ არის მტკიცებულება. კურტანიძის წერილი არ არის როგორც ასეთი ბოლომდე შექმნილი მტკიცებულება, მაგრამ ეს არის მტკიცებულების საწყისი, რომელშიც დეტალურად არის მოცემული ადგილსამყოფელი, ეს არის კვარიათი, როგორ აწამეს, რა შედეგი მოხვა, რა უთხრეს, გვარი და სახელი. ეს ქმნის მტკიცებულების საწყის, რამაც ავტომატურად უნდა გამოიწვიოს გეგეჭკორის პიროვნების დაინტერესება სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან, მაგრამ აქ ვეჯახებით იმ მარტივ ჭეშმარიტებას. აი აქ ვარ, ეხა კონტრშეტევაზე მივედით, ეხა ზუსტად მეგონი. ვეჯახებით იმას, რომ სამართალი არის შერჩევითი. აი როგორ აპირებთ ამ კონტრშეტევების განხორციებას? რას გულისხმობთ კონტრშეტევებში და როგორ წარმოგიდგენიათ ამ მექანიზმის ამოქმედება? აი ვიცით, არსებობს, როგორ ბზარნეთ, ეს არის რაღაცის საწყისი, ხო? კი, მტკიცებულების საწყისი. გაქვთ მტკიცებულების საწყისი. როგორ შეიძლება ამ მტკიცებულების საწყისის მიყვანა რაღაც ლოგიკურ დასასრულამდე, ხო? პირველ რიგში თქვენ არ უნდა დაგავისყოთ, რომ მედიამ შეასრულა ამ შემთხვევაში ძალიან დიდი როლი, როდესაც კურტანიძის საქმე გახმაურდა.
ამას რა თქმა უნდა, იგივე სესიაშვილის განცხადებამაც ხელი შეუწყო, რომელიც გამოვიდა და თქვა, რომ კიჭელიძე ჩემი მეგობარია და აქ ვარ ბატონო და დამკითხეთ. ეს თავისებურად არის ღონისძიებების ერთობლიობა. ჩვენ არ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ კოალიცია და მისი რამდენიმე ლიდერი მოახერხებს იმას, რომ თქვათ, ნაციონალების მიერ პოლიტიზირებული სახელმწიფო, რომელიც ბიუჯეტი თავისი ჯიბე ჰგონიათ, პოლიცია საკუთარი კანტორა და საერთოდ სახელმწიფო თავისი შეფესე, ხომ? ეს ესე არ არის. ჩვენ ამას ყველაფერს მარტოები ვერ დავსვამთ წერტილს. კოალიცია არის პოლიტიკური იარაღი საზოგადოებისთვის, საშუალება იმისთვის, რომ ამ ყველაფერს დაესვას წერტილი. ამ კონტრშეტევების ღონისძიებებში ერთ-ერთ მთავარ როლს საზოგადოებასთან ერთად კოალიცია ვთქვით უკვე არის საშუალება, ასრულებს მედიაც. მედიას, როგორც თვითონ კოპტანიძის დედამ აღნიშნა, რომ არ მიექცია ესოდენ ის ყურადღება, რასაც იმსახურებდა კურტანიძის საქმე, არ არის გამორიცხული კურტანიძის მეუღლე დღეს ციხეში ყოფილიყო. რა თქმა უნდა, ამ ქალბატონმა თვითონ გამოიჩინა სიმამაცის და ასე ვთქვათ განსაკუთრებული მოქალაქეობრივი შეგნების გრძნობაც, იმიტომ რომ ზოგი შეიძლება დაშინებულიყო და ეფიქრა, რომ აი პატარა შულს ხომ არ დავტოვებ უდედმა, მოთქმარი უკვე დავკარგე და არ ვიცი სად არის, ხომ დავკარგეს პირობითა თუ ამბობ. ამ ადამიანმა გამოიჩინა ახალგაზრდა ქალმა გაბედულება და მედიას და ჩვენს კოალიციას მოგცა საშუალება გვცოდნოდა რა პირობებში წართვეს შვილი, რა პირობებში დაიკითხა თვითონ, როგორი სიტყვებით მიმართავდა სამართალდამცავი ორგანოს წარმომადგენელი მას, როდესაც კითხავდა და ასე შემდეგ. ეს არის ღონისძიებების ერთობლიობა და მთავარია ის, რასაც მე სხვა სხვით სიტყვებით ვამბობ, მაგრამ ჩემ წინ განაცხადა კურტანიძის მამამ. შეიძლება დაიჭირონ ერთი, შეიძლება დაიჭირონ ორი, შეიძლება დაგვიჭირონ რო სამი, მაგრამ თელ ქვეყანას ვერ დაიჭერენ. აქეთ მხარეს, რასაც მე უწოდებ მოქალაქეობრივი თვითშეგნების მხარეს, გულისხმობ ოპოზიციას დღევანდელს, რომელსაც თქვენ მოწინააღმდეგე ბანაკი უწოდეთ. ხელისუფლება უნდა გაითავისოს, რომ უკვე დგას საზოგადოების უმრავლესობა. ამიტომაც არიან ისინი პანიკაში ჩავარდნილი. თბილისი, ქუთაისი, ოზურგეთი და იციან, რომ შემდეგ ამას მოსდევს კიდე სხვადასხვა ნაბიჯები სხვადასხვა რაიონში, რომელიც სხვათა შორის მინდა გაუცრუომათ იმედები და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეტაპი იქნება ის რაიონი და რეგიონი, რომელიც მათ გონიათ, რომ აბსოლუტურად აკონტროლებენ, ეს არის სამეგრელო. აი ამ რაიონებში ჩვენ ჩავივლით და ვაჩვენებთ ხელისუფლებას, რომ ჩვენ ვართ ბევრნი, რომ ჩვენ საქართველოს მოქალაქეებს აღარ გვინდა კურტანიძის საქმეები, რომ ჩვენ აღარ გვინდა გირგვლიანები და ვაზაგაშვილები, რომ ჩვენ გვინდა თავისუფალი ქართველების საზოგადოება, საქართველოს მოქალაქეებს გულისხმობ ყველას განურჩევნელად ეთნოსისა და წმენისა, და ჩვენ გვინდა, რომ როდესაც იდება, თუნდაც ქსერო ასლი იყოს წერილისა, სადაც წერია, რომ მაღალჩინოსანმა გეგეჭკორმა აწამა ვიღაცა, გეგეჭკორი იმ მომდევნო საათშივე უნდა ყოფილიყო დაკითხული. დიდი მადლობა, თეატრ ლუკიანი გახდა ჩვენი სტუმარი, უმეს მადლობა, აბსოლუტურად ვიზიარებ ამ თემის მოსაზრებას.